Ușin gama ucraina, șerteburul statului, sahanțul departamentului, smurgii, angarii, sahartoloși, adamieni suplebatan, gomare, obișnuie sahar. Politicul inișnic deuna, marța julebi sistema și arsebuli probleme. Sahanțul institutului, smizan, mimartului, da susteba. Probleme bi corupții, mimartului, mediaze, taudasma. E sisteme bi aromoze, ciuani gundi, didihania, sau grob de gansa cu trebuli, furat greba, gama hulebuli, matse, sau sahanțul departamentului, gama ucraina, bula angarii. Mimartulebebi, romlebiți, bolul ertițlis, ganmolobași, gansa potrebit gauaresta. Angarișii sacmaud, mraulis momțuelia, tumța ciuem surs, sazuga dubis poradreba gaba mahtulot concretul sacit hebze, romlebiți ciuani gundistui saris principul agnicnalovane. Tkoenicit rom, cartul iocnebis, helis plebis, amoraluri da ucanonot medebebis ședegat, concretul ad ciuani gundis lideris, gundis eurebis, adam hardam cerebis misamartit. Ciuani gundis misamartit, helis pleba avlenda, da avlen, su precedentul, devnasa da zecolas. Gagaxenet magalita dakake Bartaias sakmes. Malkhas Torias da misi arasulslovani shvilis mimart ganxortsielebul zaladobas. Dghemde gamouziebel zaladobas, rtkma unda. Tsalenjikhis sakrebulos deputat Gela Abuladzis ukanono patimrobas da is dghes otsnebis piradi patimaria. Aseve aseulobit adamianis samsakhuridan ukanonot gatavisuplebas da ase shemdeg. Am qualapris dadasturoba sakhmtsipo dada es qualapri dadasturebulia sakhmtsipo departamentis angarishits da aseve am angarishshi mokhta batoni beso bendelianis sakme kerzot 2021 qlis 25 avgustos partia sakartvelostis sageris merobis kandidatis besarion bendelianis avtomobilis dasxirvis fakti da masse da es qualapri ganxortsielebuli tskhadia politikuri shurisdziebis miznit da aseve gagaxsenet rom es sakme dghemde gamouziebelia სახელმწიფო დეპარტამენტი ასევე ყურადღებას ამახვილებს კორუფციის თემაზე და მითითებას აკეთებს ჩვენი გუნდის ლიდერის ბატონი გიორგი გახარიას განცხადებაზე რომ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა არის სახელმწიფო ინსტიტუტების სისუსტე ხოლო როცა სახელმწიფო ინსტიტუტების სუსტია კორუფცია და ნეპოტიზმი დიდ პრობლემას წარმოადგენს ანგარიში განსაკუთრებული ყურადღებაა გამახვილებული მართსაჯულების სისტემაში არსებულ დიდ პრობლემებსა და გამოწვევებზე. Მაგალითად დაუშვებლობის სინდრომი, რაც მკვეთრად გამოიხატა 2021 წლის 5-6 ივლისის მოვლენებით. Ამავე კონტექსტში განსაკუთრებული ყურადღებაა გამახვილებული სასამართლო სისტემაზე, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემაა დღეს ჩვენს ქვეყანაში. Კერძოდ, სახელმწიფო დეპარტამენტი ყურადღებას უთმობს სწორედ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და შეგახსენებთ, რომ ჩვენმა გუნდმა სწორედ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს რეფორმირებასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ გასული წლის ზაფხულში წარმოადგინეთ საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც დღემდე არათუ მიღებული არ არის, არამედ ოცნებას მისი განხილვაც კი არ დაუწყია. გარდა ამისა, ანგარიში მრავლადაა საუბარი სასამართლო სისტემაში არსებულ გავლენის ჯგუფებზე და გაგახსენებთ, რომ 19 აპრილის ეგრეთ წოდებულ შარლ მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებული იყო სიღრმისეული ფუნდამენტური რეფორმის ჩატარება და არა ფორმალისტური პროცედურული ცვლილებები, რომლებსაც ქართული ოცნება ცდილობს გაასაღოს როგორც ძირეული რეფორმა. Ანგარიში ბუნებრივი ასახულია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის დაჩქარებული წესით გაუქმების საკითხი და მათ შორის ისიც, რომ ქართულმა ოცნებამ სახელმწიფო ინსპექტორი თანამდებობიდან გაუშვა მაშინ, როდესაც მას ჯერ კიდევ უფლებამოსილების ვადის 3 წელი ჰქონდა დარჩენილი. Am კონკრეტული მაუნებლობის მიზანი ცხადია იყო დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტისთვის ძირის გამოთხრა შტორმი და მისი პირდაპირ დაქვემდებარება პარტიული ვერტიკალისთვის. Am ყველაფრიდან გამომდინარე, დღეს ისე როგორც არასდროს ქვეყანას ჩვენს ქვეყანას, რომელიც არის ევროკავშირის თვითშეფასების კითხვის შევსების პროცესში, მოუწოდებთ ხელისუფლებას სასწრაფოდ დაიწყოს რეალური რეფორმები, ვინაიდან გუშინ გამოქვეყნებული ანგარიშის მსგავსი შეფასებები შეიძლება დამღუპველი აღმოჩნდეს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. ამდენად, კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ხელისუფლებას, უპირველეს ყოვლისა, ობიექტურად შეაფასოს წინამდებარი ანგარიში. Ისე როგორც საერთაშორისო ანგარიშები, ასევე ჩვენი შიდა აქტორების შეფასებები. თვალი გაუსწოროს სიმართლეს, აღიაროს არსებული პრობლემები და გამოწვევები. ჩვენმა გუნდმა არაერთხელ შევთავაზეთ ხელისუფლებას რეფორმების კონკრეტული დღისწესრიგი, რაც აუცილებელია ევროინტეგრაციის პროცესისთვის. Და ხელისუფლებამ კეთილი უნდა ინებოს, გამოხატოს პოლიტიკური ნება და ამ რეფორმებზე სასწრაფოდ ყველამ დაიწყოთ მუშაობა. Და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ მზად ვართ ყველანაირი ვიწრო პარტიული ინტერესი გადავდოთ გვერდით და დავეხმაროთ ჩვენს ქვეყანას, რომ ევროინტეგრაციის პროცესი იყოს სწორი, სწრაფი და ეფექტური. მადლობა. Thank you.
Sorad unde găvat snobiere, tot ce face pe birome, lichmo dislobul zgare, actorii biscan, a sevii și de actorii biscan, hoci oni și de actorii biscan, da, nici nu l-au aniari, s-au escola pe risora ce v-au pasat, vipicrot, consolidația, birol și od sneba unde ai picros, politicul iu siuci, sta sa zuga dubis, consolidația, da, unde da vii scot realuri reforme, bidolo, scoagoara, drag, nu unde ha, tu vipicrot, da, procedurul reforme, bze, da, mucu ne-a bitre reforme, bze, schadia, es, vera, verse, uc, obsfel, sa capelos, eurointegrație, sta, eseti angariche, bi unde ai fost cuentus, este tot exemplu, მაჩვენებელი იმის თუ რა გვაქვს გასაკეთებელი და ეს რეფორმები გავაკეთოთ არა 10 წლის მერე არამედ გავაკეთოთ დღესვე იმიტომ რომ სხვაგვარად ეს პროცესი სამწუხაროდ ვერ წავას ვერ წაფად ვერც ეფექტურად.